მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ქარ-პარკინგის ვიდეოს. ყოველ ვიდეოში ყავს ალექსანდრე და გიორგი, მიესალმეთ. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ყველას. და მოკლედ დავიწყოთ რა. აუ ბიჭო, ხო ეხა უნდა დავრეკოთ ჯემალასთან და გავაგდოთ მოკლედ რა. აი აი ბიჭო, ხო ეხა გადავაყენო აგერ ის ქონდა რა, ავარიაში მქონდა ჩართული რა. ო ბიჭო, მიდი სადმე გადააყენე, თორე პოლიცია რო შეგვხვდეს დაგვერხება, ხო იცი დაგვაჯარიმებენ, მაგის თავი მაქვს. აუ ბიჭო, ისე მეგობრებო, ჩვენი მერსედესი გავყიდე და ალეშს ჩავასესხე ჩვენი 100,000 რა. ჩავასესხე და ეხა ანგარიშზე ვაფშე ფული არა მაქვს. მიდი მიაყენე. კაი. იმას ვიზამ რა, ავარიულებს ჩავთო ხოლმე. კაი, ჯემალ. გესმენთ ბოს? სამსახურიდან გათავისუფლებთ რა შეგიძლია, აღარ მოხვიდე რა. რატო? რატო და სამსახურში არასდროს არ ხარ და ეგ რა პონტია ძმა? კაი რა. კაი რა და გათავისუფლებული ხარ ხა წადი აქედან. კაი, ჯემალა გავაგდეთ. ასე მგონია რომ ჯემალამ აი წინა ვიდეოში ის მერსედესი რო იქ აქ ვიპოვეთ და მოლანდება გვეგონა ჩვენ. მართლა იქ იყო რა. ამიტომაც ჯემალას ის გონია ჩვენ ხო და კაი ბიჭო, მოიცა ახლა ახალ იმას უნდა დაურეკო რა ხელოსანს ხო ხვდები, ნომერი მაქვს ჩაწერილი და ისე უნდა დაურეკო. გამარჯობა, თქვენ ბრძანდებით ხელოსანი ხომ? ხო. მოკლედ, რა ქვია, ჩვენ ანუ გვინდა რომ ჩვენთან დაიწყო მუშაობა და შეგიძლიათ? კაი. აჰა. კი. ჩვენი სახელოსნოს მისამართს ჩაგიგდებთ, მიდით ეხლა. ისე იყავით, პატარა შკოდა გვყავს რა იქ ჩვენ. ხო და შკოდას შეავლით მაინც ხელი, იქნება იმის იყოს და ჩაგირიცხავთ ერთი 10,000 არა რა, აუ ფული არ მაქვს. ცოტა ერთს ხვალ ჩაგირიცხავ რა, ერთი 10,000, კაი? კაი. კარგით. აუ ბიჭო, აუ რა შევრცხვი ბიჭო, დღეს მოგცემთ მეთქი ვაიმე საერთოდ ანგარიშზე ფული არ მაქვს. ბიჭო, ბიჭო, კიდე გეთქვა ცოტა უფრო 5000-იან არ მაინც ეთქვა რა. კაი, არა ეხლა მივა ეს, აი ჩაუგდე და მივა რა. ხო და ბიჭო, ბიჭო, ვიღაცა მირეკავს დაიცა. ე შეიხი მირეკავს ბიჭო. რა ბიჭო? შეიხი მირეკავს, საუდის არაბეთიო შეიხი მოიცა. გისმენთ? სალამ ალეიქუმ. გამარჯობა, მე ქართველი ვარ ძმა. ო, გამარჯობა ბრატ. გამარჯობა, გისმენთ, ანუ რა ხდება? რა ხდება და მე ერთი თქვენ ხო მანქანებს აკეთებთ? კი, მანქანებს ვაკეთებთ. ბიჭო, რა ხდება? ანუ თქვენ ხო, კი, ვაკეთებთ ჩვენ, ანუ მანქანებს, კი. ხო და თუ შეგიძლიათ ერთი დრაგსტერი მანქანა რო გამიკეთოთ და საუდის არაბეთში ისა მე მოვალ მერე რა აეროპორტში ხო და იქ რო დამხვედროთ რა. ოპა! აა კი, შეგვიძლია. ხო ალი, ხო შეგვიძლია. არა, კი შეგვიძლია მოკლედ და როდის ჩაგაბაროთ? როდის და არა, ხვალე რა, ხვალე თუ შეგიძლიათ ჩამაბარეთ აეროპორტში მაიყვანეთ და დაგვხვდებით იქანე. აუ, კარგით, კი, აუცილებლად. და ხო ესე დამოწყდა ფული იქნება მილიონს ჩაგირიცხავთ რა. ვაიმე ჩემი კაი. კაი, გავიქცე, მოდი მიიცო. კარგით, კარგით, ნახვამდის, ნახვამდის. ჩემი კაი, დავაი. ბიჭო, ეხა ხელოსანს უნდა დაურეკო და რამე, ბიჭო. ბევრი მანქანა რო გავაკეთოთ დრაგსტერა, თუ შეძლებს, აბა დაურეკოთ. გამარჯობა, ხელოსანი, ხო, ისა მე ვარ ისევ. ოჰო, ხო და შკოდა ნახეთ? რამე სჭირდა თუ არაფერი? არ სჭირდა. არა, არა. ხო და მოკლედ ეხა რა მინდა გთხოვოთ, მოკლედ მისამართს გამოგიგზავნი და უნდა ისა ბებერია რა, ანუ ძველი მანქანა ხო ხვდები და თუ შეგიძლიათ რომ ეგ მანქანა ამიწყოთ დრაგსტერად, აბა ნახეთ, ეხა ფოტოს ჩაგიგდებ და ნახეთ თუ შეგიძლიათ რომ დრაგსტერად დააწყოთ. კაი. შეგიძლიათ? აბა ნახეთ. აჰა. კი, შეგიძლიათ, კარგით, მაშინ ავი, როცა მზად იქნება, დამირეკეთ რა და მაშინვე მოვალთ, კარგით? აჰა. ოპა, ბიჭო, იმედია, კაი, იმედია დრაგსტერს გააკეთებს რა, იმედია შეძლებს. კაი, ბიჭო, წამო ჩვენ დონატში შევიდეთ, იქ დონატის მაღაზია რო ვჭამოთ ცოტა, თორე მაგრამ შეიატო. აი მე ხო მდელიდან გამოსული ვარ. ხო, მეც მაგრამ შეია, დავაი მიდი. მაგამდე გააკეთებს რა. ვაიმე მეგობრებო, მილიონი. აღარ ჩანს ე? რა არ ჩანს? მაფიის ბოსი აღარ ჩანს ე? პრინციპში ხო, რავი, აიკარგა. სხვა ქვეყანაში ხო იყო, ბულგარეთში იყო თუ სადღაცა წასული და რავი. ო ბიჭო, ბიჭო, მილიონიო შეიხმა. ბიჭო, მაგ შეიხს რო იმას ავქნათ, ბიჭო, ვაფშე. აი ეს ჩვენი ბიზნესი, ო, ჩვენი ბიზნესიდან ავიღეთ ფული, 76000 გვაქვს ანგარიშზე ეხლა. კაია, კაია. მოიცა, ბარემ იმას ფულს გადაურიცხავ. მოიცა, ეგ არის გადაურიცხავ. დრაივით შევალ, ბიჭო, ვაიმე გადმოვედი, დავაი დრაივზე შედი, მიდი. ეხლა უნდა დავურეკო. დავაი, დავაი. გამარჯობათ. გამარჯობა. ა, ხელოსანი თქვენ ხართ? თქვენი მან ხო, თქვენი მანქანა გამზადებულია. ოკეი, ვა, რა მალე გააკეთეთ, ო, კარგით, ეხლა მაგა ისა გავივლით და იმას ვიზამთ რა, მოგაკითხავთ, კაი. დიახ, ეგ არის ყავა და დონატი, ყავა კი არა, წყალი და დონატი აგე. აიღებ ერთად. აი ეგ არის, მადლობა. ო, რა მანქანების რიგი მოდის უკვე და როზე წავიდეთ მერე. ო, მე კაი დონატია ხო, იცი, დააწექი ბიჭო სახელოსნოში, გავაკეთებ, რა მალე გააკეთა ბიჭო. 2 საათი არ იყო ჯერ გასული მაგა. გემრეს კიდევ დიდი ხანი სჭირდება ხოლმე. ხო, სჭირდებოდა. აღარ ყავს უკვე. ვაიმე! ოხ, ჩემი კაი. დროზე გაიქიცი, თორე პოლიცია დაგვადგა. არც სანამ დაგვადგა. აუ ბიჭო, ის გამოფუქდა ძრავი მე მგონი ხო არ გადაო. აუ, კაი, არა უშავს ბიჭო, ეხლა მე სახელოსნოს დაუტოვებ სახელოსნოში მიდი და დაუტოვოთ იმას ხელოსანს. აუ ბიჭო, წყალმა დუღა, აუ ეს რა არის, ძლივს მიგორავს ბიჭო. აუ, იმედია მივალ და გზაში არ ჩაყრიბა. გრუშიტები, ის გრუშიტელები არის შეჭეჭილი მერე. აუ, მიდი, მიდი, აგ არ მოვედით, მოვედით, დავაი და აუ, ჩემი ბიჭო. ხელოს, აუ, ერთი არ გვიზის ბიჭო, ეს რა არის? აი ჩვენი შკოდა ეგ რაყენია, აი, აგერ არის ჩვენი შკოდა. ვაიმე ბიჭო, ის არის ჩვენი დრაგსტერი ერთ წამ. ეს სად არის ხელოსანი? აა, ხელოსანი აგერ არის. გამარჯობა, თქვენ ახალი ხართ, რა ქვიათ? ხო. გიო. გიო? აჰა. აუ, ეს რა არის ბიჭო, რალიო, ჩემი. ეს თვალია წინ? ოხ, ჩემი კაი. აუ, აქ პატარა ხო, არა. რა არის რა? რა ავი, პროსტა გააკეთა. შეიძლება უკვე რო გავიყვანოთ? ბატონო გიორგი. კი, წამოვალე დამიჯექი აბა ერთ წამ. შემოვაყენო გიო, ეგ იმას გავიკეთე რა ეს მანქანა ნახე გამოდე. მოსა, ეწია, ეწია. ვაიმე რას მინდა, აუ, ჩემი თოვში ვერ დადის, აუ, ფრთხილად უნდა ვიარო თორე. მოკლედ ძალიან დიდი დაძინვება აქ ძრავი აქ და რაღაცები გაქუჭებული და უნდა გააკეთო რა. მოიცა, თქვენ ხო ნახეთ, ბატონო გიორგი, ხო ნახეთ, რომ 10,000 გადმოგირიცხეთ რა? აჰა, კაი, წავედით. აუ ბიჭო, ეს თოვლში ვერ დადის და წამო სადმე გავტესტოთ, წამო აეროპორტში გავტესტოთ ვაფშე. წამო ბიჭო, კიდევ კაი რომ ისა გიო მომწევა რა თავისი. ბიჭო, კიდევ კაი რომ გვაქვს შენახული გიოს ის რა, თბილისი და საქართველო. ხო. აუ ბიჭო, ამით ნელა, აუ ბორბლებზეც რაღაცა აწერია ჩემი კაი. ვაიმე ეს რა, თან ბიჭო ნახე რა ბერია. ბორბლებზე ეპიკ აწერია მე მგონი თუ არ ვცდები. ხო ნახე ბიჭო იმენა ბიჭო იმენა ბებერი მხეცია შეხედე იმენა რა უიჭველი. ერთადე არ გაამტვრიო რა. ჰა ბიჭო რო დავამტვრიო ხვალ უნდა იმას ავქნა და რავი შეიძლება გიომაც ვერ მოასწროს გაკეთება ეხლა. ვა. ხო, აუ იმედია აეროპორტში არ მივამტვრევთ, ხო და გადავრჩევით, თორე გიოს კიდე უნდა დაუტოვოთ. ბიჭო, ანუ ლანჩი მე მგონი ექნება ძალიან კაი, რა ვიცი, აბა ვნახოთ აგერ აეროპორტში მოვედი. აუ ეს პატარა სახელოსნოში მივიდეთ რა, ბოლოს სახელოსნოში მივიდეთ რა. აუ ხო, რა. მოიცა აგერ დავდგეთ, აბა გავტესტოთ რას იზამს ჩვენი ბებერი ლომი. ეხა თუ 100-ზე ვერ ავიდა ეგ რა არის, აბა? მეგობრებო, ტესტავთ, აბა. 1 2 3. ობა, მიდი, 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 ო, რა შვება? მიდი, ეგ არის 100-ზე ავიდა. ოპა. ო, რას? აუ, მოასრიალა. აუ, ამას ბიჭო, ეს მე მგონი გაწურავს, მაგრამ ეს პატარა აეროპორტია ეხლა, ხო ხვდები? თოვლია და მაგიტომ მოასრიალდა. წადი სახელოსნოში სად დავამტვრიოთ და მერე რა ვიცი მე. მეგონი რომ შეიში თუ ჩამოიყვანს თავის ხალხს მერე ნახე შენ. აუ წინ პატარათი დაზიანება აქვს ნახე. წინ. ეტყობა ჯემალას გამორჩა, წავიდეთ და უთხრათ. წადი, დროზე დავუტოვოთ ბიჭო, დროზე დავუტოვოთ თორე. ხო, თორე არ დავ. სან სირთულეა ბიჭო, პირველი მანქანა ავაწყით და. ვა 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 ვა! არა, არა, არ დაზიანებულა. ორ წუთს გააჩერე. რა ხდება? არ გააჩერე. რა ხდება? ხო არ ღადო. რა არის? არა, კარგად შეხედე. ნახე. შენი მანქანა აქვს? ხო. რა ბიჭო? გიამ ხო რა? ეხა გიორგი წამოდი, არა გავაკითხო ერთი წამოდი. გიორგი თუ სახელოსნოშია, მაშინ ეგ შანსი არა, გიორგი არ იქნება თუ სახელოსნოშია. ხო, ბიჭო, ბიჭო, რა არა მგონია ბიჭო, კაი ბუნჩულა კაცია რა. კაი კაცია მე მგონი რა. ხო, ბიჭო რა. ჯემალას ეხა კი ჯობდა მე მგონი. მე მგონი ჯობია რა, ვიცი. აი წავედით მეგობრებო. თუ სახელოსნოშია ჯემალას მოპარული არ იქნება, შანსი არ არის. ხო, ბიჭო ეხა. ავი, ავი, ავიდეთ. ვა, ვა, ვა. აუ, ჩემი კაი. არ არის სახე, აა აგერ არის, აგერ არის. ჯემალ რა მოხდა? რა მოხდა რა მოხდა? ჯემალ მეთქი გიო. მე მეძინა არაფერი არ გეძინა? აა დავიცადე რა. აა, იქით ეს დასასვენებელი ოთახია მეგობრებო და კიდევ კაი დავიბრუნე ბიჭო, იქვე რო იყო. ბიჭო, ჯემალა ჩალიჩობს უეჭველი. მგონია რომ ჯემალა ჩალიჩობს. ბიჭო, ეხა მე იცი რა ქენი? აქ ანუ სულ ფიზლად იყავი რა. მე ხო მანქანით წავიყო. ვა. გავაკეთე. აუ ისა გიორგი, აი წამოდით. მობრძანდით ერთ წამ. შეხედეთ, ამას წინ აქვს პატარა დაზიანება, ეტყობა თქვენ ვერ შეამჩნიეთ. აი ნახე აგერ ფარზე. აი აქ არის რა. ხო და შეაკეთეთ რა. კაი. კაი. მოკლედ, აქ მოვრჩებით ვიდეოს, იმედია მოგეწონათ, შეიხს გავუკეთეთ ჩვენი დრაგსტერი მანქანა. იმედია მოგეწონათ, დაალაიქეთ ვიდეო. ის ვიდეო, რაც დავდე გუშინ, ძალიან ბევრ ლაიქზე ავიდა, ანუ ბევრ ლაიქზე არა, 10 ლაიქს გადაჩნდა და შემდეგი ეპიზოდი თუ გინდათ ჩაკეტე თორე მოხმარავე. ხო და მოკლედ, შემდეგი ეპიზოდი რომ გამოვიდეს, 10 ლაიქს უნდა ავიდეს ეს ეპიზოდი და მოკლედ, გამოიწერეთ Car Parking Games-ის არხი, გიოს არხი არა აქვს თორე გეტყოდით. და მოკლედ, აქ მორჩება ჩვენი ეპიზოდი. მადლობა გადავუხადოთ ჩვენ ბიჭებს, ალექსანდრეს და გიორგის, ამას ყოველ ვიდეოში ვიტყვი. ხო და მოკლედ, აქ მორჩებით ვიდეოს, ამდენჯერ ვთქვი უკვე. ხო და აბა ჰე და აბა ჰო, ნახვამდის. ნახვამდის მეგობრებო.